დავიწყო? რა დავიწყო გამაგებინე? რანაირად დავიწყო? რა დავიწყო? შენ რომ შენი საქმე გააკეთო, ოპერატორი ხარ, ხარ გადაიყო, მაგრამ ას იღებ, არ უნდა ნახო კაცო. არა მაქვს გრიმი, რა ლაპლაპებ, ხო? სახეზე. არ არის ვერ ვიპოვე ეს ლანა ეს გრიმიორი, ვიზაჟისტი თუ რა ქვია, რა ვიცი მე. ერთი წუთი ხა პროდიუსერს დაურეკავ რა. ალო. ნია. მე ვარ. ხო, ლანა სად არის გამაგებინე? ლანა ჩვენი გრიმი ხო? რა უნდა ვიცოდე? კარგი მე თვითონ დაურეკავ. მოიცა. მოიცა არ გამითიშო, მაგ მეორე ტელეფონი ერთი წუთი. მოიცადე. ალო. ლანა, შენ არ გეუნები ნია? ლანა, საათ ხარ ვიწყებ გადაცემას? საათ შეკრებილია ხალხი გამზადებული ყო. რა უნდა ვიცოდე? რა, არჩევნები რა შუაშია? კარგი ხო, კარგი. ნია, ხო, ეხლა შენ გეუნები. ველაპარაკე. ხო და რა ვიცი არ მოვალო. ამ არჩევნების მერეო ისეთ ეიფორიაში ვარო და ისეთი გახარებული ვარო, რომ სიხარულისგან პირდაპირ მეცხრე არ გზევარო. ხო. რა ვიცი. კარგი, სად არის? კარგი. ჯანდაბარა. როგორ აკეთებდა მე სწავლა მაინც. აუ სარკე უნდა. ვალიკო! ლას-ვეგასში გათენდა ისე ახლა ამოვიდა ვაშინგტონში შუა დღეა დაცემაც წამოვიდა ამსტერდამში ახლა 7 საათია ვიტრინაში დგანან მონიკა ჯენიფერი სამანტა გაბრიელა და ნატია ტოკიოში შუა ღამეა რობოტებსაც ეძინება სეულში კი ფიქრობენ ის თუ არა შეგება თბილისში ახლა ტელევიზორთან ანგილსი გავეთ ყველა გამარჯობა ღამის შოუ იწყება ამ დილით სახლში, ესე იგი გამოვედი სახლიდან, სამსახურში მოვდიოდი და ლიფტი იყო გაფუჭებული. მაღალ სართულიანი კორპუსია და ხალხი ამოდიოდა ხვნეშა-ხვნეშით კიბეებზე, დაღლილი უკვე და იძახდნენ, რომ რას გვიშვება ხალხო ეს ივანიშვილი, როდემდე უნდა მოვითმინოთ, ამოიღეთ ხმა ბოლოს და ბოლოს. არჩევნები დასრულდა, თუ გაინტერესებთ ვინმეს თუ როგორ დასრულდა ეს არჩევნები, გეტყვით, ვინც არ იცით აქამდე, მოიგო ქართულმა ოცნებამ. ბატონი ბიძინა ივანიშვილი იმ საღამოსვე შეხვდა თავის მხარდამჭერებს და უთხრა, რომ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხარი დამეჭირეთო. მე ყოველთვის გრძნობდიო თქვენს გვერდში დგომასო, მაგრამ ერთი რამ იცოდეთო, ვინც ხუთიანი შემოხაზაო, ისინი ჩვენი მტრები არ არიან, ისინი ჩვენი ძმები და მეგობრები არიანო და აი აქ შვებით ამოისუნთქეს ქრისტიან დემოკრატებმა. რომლებმაც სამწუხაროდ წააგეს არჩევნები, ვერ გადალახეს 5%-იანი ბარიერი და დარეკეს ტელეიმედში. დარეკეს და ჩვენო მე მგონი უმშევრები დავჭითო და მანდ ჩვენთვისო რამე ადგილი ხო არ არისო. ნუ იმედიდან მიუგეს ქრონიკაში ადგილები აღარ გვაქვსო. ეტალონი გადავიდაო. ერთადერთი შეგვიძლია შემოგთავაზოთ ცეკვავენ ვარსკვლავები. ვერც ჩემმა ბაჩუკიმ გადალახა.
ვერ გადალახა ბაჩუკინ ბარიერი, აი ესე დარჩა, პარლამენტს მიიღო, არადამ პირდებოდა. პირდებოდა, ოთარ აქ დაგნიშნავ, იქ დაგნიშნავ, აქ გაგიშვებ, იქ გაგიშვებ, სად გამიშვებ? სად გამიშვებ? ეხლა ბაჩუკი მითხარ, სორმითენგ ბაჩუკი, სორმითენგ მითხარ. ჰა? გამიშვებ. იქით ხარ ეხლა შენ გასაშვები. იქით ხარ საპატრონო და იქით ხარ დასანიშნი. მაქვს ერთი ანესთეზიოლოგის ადგილი საავადმყოფოში. ხო და მოდი და გამუშავებ. ხო, თუ გინდა წამოიყვანე გურამ ჩახვაძეც, ფერშალის ადგილიც მაქვს. გამუშავე, დავქმნე. რაც შემიძლია იმას ვაკეთებ. კარგი, დავანებოთ ახლა ამ თემას თავი. როგორც კი დამთავრდა არჩევნები, პრეზიდენტი, საქართველოს პრეზიდენტი, ბატონი მიხეილ სააკაშვილი დაინტერესდა იმით, თუ როგორ ჩაიარა ამ არჩევნებმა, ვინ გაიმარჯვა, ვინ წააგო და შევიდა საიტზე, CSKO-ს საიტზე და იქ აღმოაჩინა, რომ თურმე მან წააგო არჩევნები თბილისში, წააგო არჩევნები ქუთაისში, წააგო ბათუმში, წააგო ქუთაისში, თქვი ქუთაისი ხომ, მცხეთაში წააგო და ბოლოს თქვა ამ კაცმა, დედა რა კარგია სხვა ქალაქები რო არ გავაკეთე, თორე იქაც ხო წავაგებდი. ამის შემდეგ ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ მეო გადავდივარო ოპოზიციაშიო. დაიბნა შალვა ნათელაშვილი. მოიცა, ახლა რა გამოდისო, კაცო, მეო ოპოზიციის ოპოზიცია ვარო? ძალა ერთობაშია. ძალა ერთობაშია, ბავშვობიდან გვასწავლიან ყველას, მე ეს თქვენ, ძალა ერთობაშია, სად არის ძალა ერთობაში? რა ერთობაში ტყუილი ყოფილა ეს? რატო? კი ბატონო, გიპასუხებთ, იმიტომ რომ კახაკალაძემ მარტომ გაცილებით მეტი ხმა აიღო არჩევნებზე, ვიდრე მთლიანად სპორტსმენთა კავშირმა. ისე სხვადასხვა ცალკეულმა სპორტსმენებმა ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, იასპარეზეს ამ არჩევნებში. აი მაგალითად ახმეტაში ზვიადაურმა 51% მიიღო, მისმა კონკურენტმა 45%. დედოფლის წყაროში კედელაშვილმა 49% აიღო, მისმა კონკურენტმა 47%. ხოლო სამტრედიაში კახაკალაძემ აიღო 53%, ხოლო მისი კონკურენტი გადაშენდა იქიდან. ყველას გვაინტერესებს ახლა როგორ იქნება ახალი პარლამენტი, ხო? ყველას გვაინტერესებს. მე ჩემი 41 თითივით ვიცი როგორი იქნება პარლამენტი. აი ნახეთ, როგორი, ესე იგი, რამდენიმე ფრაქცია შეიქმნება. შეიქმნება ფრაქცია მოჭიდავეები. ნუ მე აქ შეიძლება ქვეფრაქციები იყოს, ჯუდოისტები, კლასიკური, თავისუფალი, ევროპის ჩემპიონები, ოლიმპიურ. განსხვავება აქვს. ფრაქცია მოჭიდავეები, იქნება შემდეგ ფრაქცია მსახიობები და ფრაქცია, ჩვენც გავედით შვილი. გასაგებია, მესმის რომ ეს ცოტა უზდელურად გამომივიდა, მაგრამ არჩევნების წინ ტელევიზიით ისეთ რამებს უსმენდით, რომ რა ვიცი, მე მგონი ეს არც ისე უზდელურია. კარგი, დავანებოთ თავი ამასაც. თანამდებობისთვის ბრძოლა იქნება, რა თქმა უნდა, ახალ სახელმწიფო გუნდში. ბევრი თანამდებობა უნდა გადანაწილდეს. ხალხო, მარტო თეატრის დირექტორობა უნდა იმდენ ხალხს, რომ საქართველოში კი არა, ამიერკავკასიაში არ არის ამდენი თეატრი. ამიტომ ალბათ გადაკეთდება ზოგიერთი სტრუქტურა, ასე ვთქვათ, თეატრად და გვექნება ქუთაისის ვაგონშემკეთებელი თეატრი. გვექნება გორის თეატრ ჰოსპიტალი, ხო? ყასტრანსგას თეატრი, თეატრში შემოიხედე გენაცვალე. და Georgian Glass and Mineral Water Theater. ესეთი. ახლა ერთგვარად შევაჯამოთ ეს ჩემი პატარა მონოლოგი, მოკლე მონოლოგი. მონოლოგში ხუმრობების 54% მიეძღვნა ქართულ ოცნებას, 40% მიეძღვნა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, ხოლო კახაკუკავა თავისუფალი საქართველო აქაც 0%. ყველას მოგეხსენებათ, რომ დღეს არის თბილისობა, ჩვენი დედაქალაქის, ასე ვთქვათ, ზეიმი. მე მაინტერესებს თუ რა ხდება თბილისობაზე, მივავლინე ჩემი შეუდარებელი, საგანგებო და სრულუფლებიანი ბიჭი გუჯა მაჭარაშვილი, ძვირფასო მეგობრებო, რომელიც ახლა ჩაგვერთვება პირდაპირ თბილისობიდან. გუჯა? გამარჯობა, ოთარ, გამარჯობა. გუჯა, რა არის ეს სათხარ? მეცხვი არ ხსევროთ. და რა გინდა მანდ?
მე რა მინდა აქ ოთარ თუ შენ რა გინდა მათ შეუბედუროთ? მოიცადე. ესე იგი, შენ ახლა გადახვედი მე-9 არხზე სამუშაოდ, გასაგებია და უკან არ დაბრუნდები? ოთარ, მე წარსულში არ დავბრუნდები. კარგი. რას ამბობენ მანდ, რამდენ ხანს გაკაჩავს ივანიშვილიო? ივანიშვილს მოგცემე შენ. ბატონი ბიძინა. ბატონი ბიძინა არის საქართველოს მომავალი პრემიერ-მინისტრი, რომელიც აგვიხდენს ქართულ ოცნებას. სხვათა შორის აქ ობოლაძე ვნახე დიმა და მოგიკითხავთ. მოიცა. ობოლაძე რუსთავიორზე არ არის? ჩამორჩი ოთარ, ჩამორჩი. კარგი მომისმინე, ხა გეტყობა თქვენ კარგად მოწყობილ ხართ მანდ. კარგად მომისმინე, ჩემთვის არ არის ამის სამსახური? კი, ოთარ, არის ახლა რაღაც გადაცემას ვიწყებ, წამყვანი უნდა ვიყო და ჩართვების დამჭირდება ეს ნახევრად ნიჭიერი ბიჭი და. რა შეგიძლია ერთი, აბა რომ სხვათა შორის მე ექიმი ვარ. ეგ ვიცი ძველია, რამე ახალი ოთარ? ნუ ახალი ვალსი და ჩაჩაჩა არ წავა? დიდი აბა. არ წავა? არ წავა? ჰა? კარგი ოთარ, კარგია შეუბედურ, კარგი. ოთარ წავედი ახლა მე ხელფასი უნდა ავიღო და არცალიერა. მოიცა, 2 დღეა რაც მანდ მუშაობ და უკვე ხელფასი იღებ? ოთარ, აქ ყოველმე 2 დღეს არის ხელფასები. კარგი, მეგობრებო, ეს იყო გუჯაკიერა და ეს ვიყავი მე. დიდი მადლობა. ჩვენ კი გაგიკვირდებათ და ვიწყებთ ღამის შოუს. განვაგრძოთ გადაცემა. გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავ მე წამყვანი ვარ, ამიტომ ვიდგები რუსკაი ცეკვებს. აი, ოთარ, გადაწყვეტილოთ ცეკვა მარსკოვებში მიიღო მონაწილეობა? მე უსწორად მივხვდით, რომ ეს რუბრიკა ქონდა. ანონსი ვნახეთ. და იცი ერთი კითხვა მაქვს. ანონსი არა, პრომო. პრომო. პრომო ვნახე და ერთი კითხვა მაქვს მე პირადად ჩემს. აი, გადაწყვეტე რომ აჩიკო მეფარიძის მაგროთ შური იძიო და ეს დაამტკიცო რომ თქვენი თაობა ჯერ ჩამოსაწერი არ არის. თუ აი რა, რატო იღებ მონაწილეობა? მოდი ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ აჩიკო მეფარიძის შურის საძიებლად იქ გივისი ხარულიძეა. სხვათა შორის გივი ესე არ ფიქრობს. არ ფიქრობს ასე? არა, მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვიყავი აჩიკოსი, თქვენ იცით კარგად. მე ვიცი კი. ერთადერთი SMS-ი მაქვს გაშვებული. აჩიკოსთვის. ახსოვს და მე მადლობას გადამიხადა, ჩემთან მოვიდა გადაცემაში, ბევრი ვისაუბრეთ, უბრალოდ არ მოხვდა ეთერში. კარგი. გოჩას რეკომენდაცია რა იყო? გოჩა ჩერტკოევის? ნუ ჩერტკოევის რეკომენდაცია იყო, რომ დინეთ კაი იყო, რომ დათანხმდა. აჩიკო არაფერ შუეში არ. მე დავთანხმდი გოჩას რეკომენდაციას? ხო, მე ეგრე მგონი, აბა რო რატო დათანხმდე? მიზეზი მაინტერესებს მე. ბინა მინდა მოვიგო. ბინა გინდა, არ გაქვს ბინა? და ვის მოჭარბებია, ვინაც არა, მითხარით ერთი რა, ვის ანუ პირველი ადგილი გინდა. არა, მომისმინე, ხა როგორ არის? მოდი მივყვეთ თანმიმდევრობით. მეც მინდა მინდოდა. პირველ ადგილზე თუ გავედი და თუ მოვიგე და ხო ბინა მომცეს, ხო კარგი, მაგრამ მეორეზე თუ გავედი, ხო ავშენდია, თიგო. აღოთ მართლა. რაღაც მეც მეორე ადგილს ვარ. მანქანა რომ მოვიგე მეორე დღეს უკვე Facebook-ში სტატუსები გაჩნდა, რომ თიკომ ისეთი მანქანა მოიგოო, სამორი მამაში უცვლიდაო. არ გავცალე. კარგი. მე ხა მომისმინე, მე მაქვს იმედი ჩემი პაციენტების პირველ რიგში. ბევრი არის. ხო, ბევრი არიან. ბევრი გახთებიან ალბათ კიდე. ჩემი პაციენტები, ვინც არ დამიმესიჯებს და SMS არ გამომიგზავნის, ხო, მე ვეთქვი რომ ანრიმ დაგისვათ ჯოხაძემ დიაგნოზი.
ან გივის სიხარულით. ან გივის სიხარულით. ხალხო, ვინც არ იცით, მაგრამ მე მგონი ბევრმა იცით, რომ შეცვალეს როლები. შეცვალა როლი ორმა. მე ვლაპარაკობ და რუსკაც ეკვავს. წარმოგიდგენია? პრინციპში წინა შოუშიც ცეკვავდი. და მე ვლაპარაკობ. თვითონ მოთახიდა ლაპარაკობდა ასე. მინდა გითხრათ, რომ რუსკა ზუსტად ისე ცეკვავს, როგორც ლაპარაკობს. ასე და არაფერი არ ეშლება, არც ერთი მოძრაობა. როგორ არ მეშლება? მეშლება. ხვალ. მაგრამ შენ უფრო გეშლება. შენ თუ ეს გაწყნარებს, ახლა რომ ისე მიხარ. ყველაზე ადვილად რა გამოგდის. შენ გიხარია რომ მე მეშლება? ჩაჩაჩას ღმერთია. რუსკა ასე ჩვენი მეგობრობა შეიწირა ამ ერთმა პროექტმა. რა გინდა? ლაპარაკი. ჩაჩაჩას თვლები ისწავლე უკვე. რა თქმა უნდა. აბა მიდი. 1 2 3 ჩაჩა 1 2 3 ჩაჩა. და ბალსი ხო, 2 3 ჩაჩაჩა ის 1 ჩა 1-ია. ეს 1 ჩა 1-ია ხო, ეგ რა. არა, 1 ჩა არის 1. ბიჭო, აზზე არ ახართ. როგორ არის და ეს მე დამჯდარი დათვლა ვის გაუგონია? მიდი. ჩაჩაჩა მარტო 3-ია მართალი. 1 წუთი. მე-4 აღარ არის. როგორ? ი 1 2 3 ჩაჩა 1 2 3 ჩაჩა 1 ხო ეს ჩაჩა ადრე უნდა მიადგა რითვერი სწავლე ამდენ ხანდა დავდივარ ცეკვაზე ჩაჩა მანახება? მოდი ერთად მე შენზე წინ თუ არ მე წავიდე. აღარ მაქვს. როგორ აკეთებ რა იყო ეს საერთოდ ვერ გავიგე ჩაჩაჩა იყოს ოთარ ზადიშვილი და რუსკა მაყაშვილი. ჩაჩაჩა. 1 2 3 ჩაჩა ელი რას ჩაჩა 1 2 3 ჩაჩა ეს მოძრაობა იცი შენ? თქვენ ერთად ო, რა გეთებო? ჩაჩაჩა ღმერთი ატონე ეს რეალიცი? და კარგია, ერთად რო არ ხართ, უფრო დიდი შანსი გაქვთ ვინან მაგანა რომ მოიგოთ სალსალო. მაგარია. ნახეთ რა ქალებში მაქვს საქმე. ერთი ერა როცა რასისი ჯერმარტა. ადექნესერა. ხოდა ნელა ჩარა ვერსი. თიკო ვერ აკეთებ ხო ჩარა აა, თიკო ვერ აკეთებ. ეს ხელი ასე? ი ხარი დაზე? ოთარ ხავი მაგამ პრეზიდენტი. აი ესეთი რაღაცები. ორივე ადგილზე გახვალ, პირველზე და მეორეზე. მე მგონი ბინაც, მანქანაც და კიდე ეხლა როგორ არის, რაღაცები. იცი? მე მგონი ორივე ადგილზე გახვალ, პირველზე და მეორეზე. მე მგონი ბინაც, მანქანაც და კიდე ეხლა როგორ არის, რაღაცები. იცი? მე დავრჩები ეს. დავიღალებ. ეხლა როგორ ხდება ხალხო? ეს ტაქტიკაა. თქვენ რა გიგონოთ რომ მე ხვალ ასე ვიცე? რას ლაპარაკ? ეს აი როგორ არის, იცი რომ აი ანუ უფრო ცუდად იცეკვებ? აი ანუ ნერვოს მიშლის. ეს არის აი არგენტინის ნაკრები რო გამოვიდეს სათამაშოდ და მესი რო არ გამოიყვანოს. და მეორე ტაიმში რო გამოაგდოს. აჰა. აი ეს მოხდება ხვალ. დედა მე თვითონ ნეტას უმჯერა ამის. კარგი. ისე რაღაცა ხა ჟურის წეროთა შენ მაინც წამყვანი ხარ. შენ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო ხდებიან როგორ იტყვი ბრავო დედა ოთარ კი, რუსკას ხოთიშორს ეტყობოდა ვის გულშემატკივრობდა ხოლმე. ბოლოს ხო იცი ვისაც მე გულშემატკივრობდი. სამოი. კი. და გაბრაზდა ხო იცი? ბოლოს შოუზე და შენ და ოთარი რო დარჩებით ფინალში მე რა. აი შენ და გილის. სამაგიეროს გადა. მე ვალერი. კარგი.
კარგი. შენ რომელი წვილი მოგწონს ახლა? ნუ გასაგებია. ნუ ჩათვალე რომ ჩემი მე არ მოვწონ ვარ, გაბრაზებულია არა, ჩემი. რუსკა მომწონს, ძალიან მომწონს და ძალიან კარგად ცეკვავს. იმაზე უფრო კარგად ვიდრე წარმომედგინა რეპეტიციას იყურე. მართლა, შენც. ც? კარგი. ც მაინც ოყმანია, მაგრამ ც შენ. ეს ც მაინც სხვა, შენ. ნუ გოჩა უკვე მოსყიდული. როგორ მითხრა იცი? ფაქტიურად იმიტომ რომ არა, ყველაზე მაგარი როგორ მითხრა იცი? შენც. შენც კარგად ცეკვავს. რა რომ მოხვედი რეპეტიციაზე აღფრთოვანებული რო იყავი? მართლა. ის მიკვირდა როგორ დადიხარ. უბრალოდ აი ეს მოძრაობა არ გაგიკეთებია, რითაც მე აღფრთოვანებული ვიყავი და შეგიძლია გვაჩვენო, მეც დაგეხმარები. აი ეს. გააკეთე რა. ჩაჩაში. ჩაჩას მიდგმა. ჩაჩას მიდგმა. ოთარ ტატიშვილი. ერთი წუთი. ჩაშა. ერთი წუთი. ყველაფერს თავის სახელი ამ მოძრაობას ქვია შოსე. შესე. დედა, შოსე არის მარჯვენა ფეხით, არის მარცხენა ფეხით. კი ბატონო, მომეცით. მე მისვე. რაღაც ეს. Oh, Champs-Élysées. Oh, Champs-Élysées. Je vais me courir, les affiches qui nous couraient aux Champs-Élysées. შაკეში და აი ეს მოძრაობა უყვარს თიკოს ეს ადმიშვილს. იქნება შენი სავიზიტო ბარათი. რეპეტიციაზე რომ მოდის ხოლმე მასულელებს და სუმაკეთებინებს ამ მოძრაობას. სის მერე და გვდება სიცილით. კარგი. ახლა მითხარი, ხო, მიშუამდგომლეთ ხო დავიწყე ლაპარაკი და მე 1000 სისულელე გამაკეთებინა. მომისმინე. მიშუამდგომლე. მიშუამდგომლე ჟიურისთან. ხო, ანუ შენთვის ერთი კაი სვაროვსკის საყურე მაქვს. გიყვარს სვაროვსკი? რატო არ უყვარს? შენ არ გიყვარს? მაჩვენე. შენ არც არაფერს არ გაჩვიდებ ამ პროექტში. ესე იგი, ეს ხო, კიდე სხვა ჟიურის წევრებისთვისაც მაქვს, იქ ვინ იქნება კიდე? ფრიდონ სულაბერიც. ხო, ფრიდონ სულაბერიც. სვაროვსკის საყურე. ფრიდონ სულაბერიც არა, ჩოხა და დოლი, ახალი. ის რა ქვია? ნანუკა ჟორჟოლიანი. ნანუკა ჟორჟოლიას დახეული ჯინსებიც ეყოფა. თეაგო ბეჯიშვილი. თეაგო ბეჯიშვილი. სვაროვსკი. იაფარულოვა. იაფარულოვა სვაროვსკები არ დაგდახდება. სვაროვსკები. ხო. იაფარულოვა სვაროვსკები. სვაროვსკები. სხვადასხვა ხვალ რუსკაც ეკვავს, ძალიან რთულ ცეკვავს. ძალიან. ფოქსტროტს. ფოქსტროტს ეკვავს ხალხო. კი, ფოქსტროტის ფათაშორის მე ბოლო წუთში ვიცი. გაჩვია. ძალიან. ყველაზე რთული ნაბიჯი. მელის ნაბიჯი. აი ესე ითარგმნება. რა ვქნა? ფოქსტროტ. შენ რას ცეკვავ? არიც თვითონ. რას ცეკვა მართლა? ნელი ვალსი. შესე. ნელი გეგონოს, ნელი. აბა. ვენსკი ვალს. ვენური ვალსი. დიახ. ვენურ ვალს ცეკვა. საგმოშ. ეხა იცი რა, თიკოსთან ერთად არ გამომივიდა, იმიტომ კი არა რომ თიკო ვერ ცეკვავს, ხალხო არა, რას ცეკვავ? თიკო ცეკვა? ეგ არის ფიქრობ. არა, იმიტომ რომ მე ისე მაქვს დაპროგრამირებული მე წვრილესთან ერთად. ამოსულთქოს და ჩასულთქოს ერთდროულად გვაქვს, ხო ხდები და ამიტომ ეხა იქ სხვა ვიქნები. შენასიც არის ორივე ადგილზე გადის. მე შეთავაზება მაქვს ორგანიზატორებისადმი მაქვს ესეთი მიმართვა. რომ არ შეიძლება რომ მანქანა მივცეთ იმას, ვინც გავა ფინალში და ამავდროულად ვინც გავარდება პირველივე ტურიდან. აჰა. მოკლედ ეხა არ ვიცი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის ხო ვერ გეტყვით, იმიტომ რომ თქვენ თვითონ შემოცვივდით. ხო? დიახ. იმიტომ რაღაც გინდოდათ რომ რაღაცა გავაშაყიროთ, რაღაც ის დისკრედიტაცია მოვახდინოთ, რომ ხვალ SMS-ები არ წამოვიდეს, მაგრამ პირიქით თქვენ მე რეკლამა გამიკეთეთ. და ჩვენ თავსაც, ჩემ თავსაც გავუკეთე. და შენ თავსაც. კი ბატონო, დიდი მადლობა. დანარჩენები ესე იგი, თიკო სადუნიშვილი არის წამყვანი ცეკვავენ ვარსკვლავების და რუსკა მაყაშვილი და ოთო ფოლადაშვილი ერთ-ერთი წელია. დაუმესიჯეთ. დიდი მადლობა.
გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ 5 არიან, მაგრამ ახლა 5-იანის ხსენება საშიშია. ამიტომ არიან 4 და 1. არაჩვეულებრივი მეგაპროექტის ახალი ხმა. ჟიურის წევრები. დიდი მადლობა. პირველად არიან ჩემთან სტეფანე, მაია და დათო. ნინო ჩხეიძე და ჩემი მერაბი, აი როგორც დათო არჩვაძეა მაია ასათიანთან. დაახლოებით ეს ყველას ჩვენი ის ყავს, რა ქვია, ასე ვთქვათ, როგორ თქვა ეს ფავორიტები, ხო, ამორჩეველი მინდოდა მე თქვა. კარგი. არა, ეს დასაწყისია. აი, იქნებ ჩვენც გვაქვს შანსი. ეს დასაწყისია. ახლა პრომოციით ვიმსჯელებთ და პირველი გადაცემით რაღაც არაჩვეულებრივ ხასიათზე ხარ და მე მგონი ყველაფერი კარგად მიდის, ხო? რა ხდება მითხარით აი ამ ჩაწერის დროს, ანუ ეს ემოციები თქვენი, ეს კონკურსანტები ვიცი რომ ასეთი ნიჭიერი ხალხი ვარც ერთ კონკურსში არ ყოფილაო. რომელიღაც თქვენგან მათქვა, ხო? სულ ყველა მაგას ვიძახით. ხო და აი ახლაც მითხარით მომიყევით. როგორი მაყოფილი ხარ? შორს არა. არა, რა შემიძლია ოთარ გითხრა? მე მგონი შენს ნახე, ხო? კი, რა თქმა უნდა. ერთი გადაცემა და მართლაც არაჩვეულებრივი ახალგაზრდები არიან, არაჩვეულებრივი რა, მართლა. მე სიმართლე გითხრა, ერთხელ თქვი რა, რომელიღაც რაღაც ინტერვიუში და კიდე მინდა გავიმეორე, რომ მე აი ესეთ ამდენი კარგი ახალგაზრდა ერთად არ მინახავს რა, სიმართლე გითხრა და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეთყობა რაღაცა მოვიდა ის თაობა, რომელიც უსაზღვროდ ნიჭიერია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ გენეტიკური კოდი აქვთ ქართული და არის ის, რაც ვთქვათ, სიმღერა, როგორც იტალიელებს ხო იცი რა, ყველა მღერის რა და საქართველოს ესეა, ყველა მღერის, ყველას გაისმენა აქვს, ყველას გაიყურე აქვს. მაგრამ პლუს ამას, იცი რა, გემოვნება, დახვეწილობა, შესახედაობა, მანერა, ტექნიკა, ყველაფერთ არიან მზად. აი 18 წლის გოგოს ბიჭს უყურებ და გამზადებული პროდუქტია რა. ბოდიშს ვიხდი ხამში შედარებისთვის, მაგრამ აი გამზადებული ზამ მასალაა. მე სხვადასხვა შეგთან ერთი შენიშვნა მაქვს. თუ მომცემთ უფლებას, რა არის ეს ბოლოს შემოbrunდი და ეს არაჩვეულებრივი გოგო იყო, ულამაზესი, აღარ მახსოვს სახელი და გვარის წითელი კაბარო ეცვა. ხო და გავმაზდეთო რო ყვიროდით ხო ნუ მე ვყვიროდი გავმაზდეთ ხო ნუ მერაბი გასაგებია ასაკშია და ვერ მოასწრო დაჭერა და მე მერაბს ურჩევ რომ მაინც ნუ დაელოდება ხოლმე სიმღერის ბოლოს წინაც არ დავაჭერე თავში რომ მოგეთ მაინც გამზადებული ქონდეს ეს ხელი და სანამი ვიტანე ხო სანამი და ასე და ბიჭო რა გავმაზე შენ რატო გამადა შენ ხო ხარ ახალგაზრდა ხდება ხოლმე ჩვენ ცოტა სხვა სტრატეგიით ვაკომპლექტებთ ჩვენ ჯგუფს. ძალიან მაგარი გოგო იყო და რომ მეტრეავდით ვის არ მოსვლია ხო იცი მაგრამ ბრმა კასტინგი მაგიტო ქვია მაგას. ჩვენ ვთვლით რომ უშეცდომოები არ ვართ მაგრამ ჩვენ სხვა სტრატეგიით თქვენ საერთოდ სხვა თემა ხართ ხო ეს ორი ერთ არსად არ არის მსოფლიოში. არა როგორ არა არის დაბადა ეს პროექტი ჰოლანდია. ვინდა მიიღნენ პირველი კრუიზი და მისი მეუღლე ალბათ. არა ჰოლანდიაში როგორც იყვნენ არ ვიცი. აჰა ანუ ეს არ არის ქართული ის ხო წამოწყება რომ არა ორნი ერთად რო არიან ეს ამას არა ეს ქართული წამოწყება. იქაც არის ჰოლანდიურშია. ჰოლანდიურში რომ ხშირად არის ხოლმე რომ არ ეთანხმებით შენ და მაია ერთმანეთს. მე ხშირად დამიჭერე ერთ მომენტში. აი ესე ხელი დაგიჭერია შენ და მაიას გაუკეთებია რომ აუ დააჭერ. ამ პირიქით. სხვა გადაცემებში ნახავ, ეხა პირიქით. სხვა გადაცემებში პირიქით იქნება. არა, მე რაც ვნახე, მოდი ჯერ რაც ვნახე, იმაზე ვისაუბროთ. ისე მე გასწავლე, რომ საერთოდ ხალი ასე უნდა ყავდეს. გასაგებია, რას ქვია შენ ხელი დააჭირე და ვიღაცას არ მოეწონა. როგორ გეკადრებთ გენაცვალე. ნინო ჩხეიძესთან მაქვს შენიშვნა კიდე ერთი. შენ იქ გასართობად დადიხარ თუ კონკურსანტის გამოსავი მაქვს გასარჩევად და კონკურს გავხსოვთ გენაცვალე. გავხსოვთ ბიჭმა იმღერა ბარი ვაითი. Let the music play ხო იმღერა. იმღერა და სიმღერაში გავერთეო ნინო. ვინც უყურეთ გუში.
გაერთო სიმღერაში და ვერ მოასწრო. დაჭრა და მე დედა რა კაი ბიჭი იყო, როგორ ვერ ყურადღებით იყავი. გამოვასწორებ. გამომხედე მეგობარო შენ. შენ მაინტერესებს ეს. ელოდე და ძმაო ბოლოში ქათამაძე გვარად ხო არა ჩვეულებრივი გოგო ხალხო თქვენი აღნიშნული. არ ვიცი მე მგონი უკვე მე მგონია რომ გვარში აქვს ამ ქათამაძეებს ეს კარგი სიმღერაა. ძალიან მაგრა იმღერა და იმ ერთ გოგოზე დამწყდა გული ნაძაზე. მაგაზე თუ შეიძლება თავს გავიმართლებ. არ გინდა თავის გამო. გავიმართლებ ჯობია. მეც სიამოვნებით, სინამდვილეში შენ ტელევიზიაში მუშაობ უკვე დიდი ხანია. და აქ ესე ხდება რომ ხდება მონტაჟი რა, ანუ ეს ჩაწერილი გადაცემებია სანამ ლაივებამდე მივალთ და სინამდვილეში მე ამ გოგოზე უკვე დაჭერის ლიმიტი გვაქვს აქ ჩვენ 14 ბავშვი უნდა ავიყვანოთ. და ეს იყო გადაცემის ბოლოში. ნუ ხა მე პროტესტს არ გამოვთქო, ხა ნაწილობრივ ეგრე გამომდის, მაგრამ ქათამაძე უკვე აყვანილი მყავდა და კიდევ 13 ბავშვი. როცა მე იმ გოგოზე შევსებული იყო. გასაგები, ანუ შენ არ შეგიძლია უზომო რაოდენობით. ხო, და ამიტომ ვერ დავაჭირე და დღეს უბრალოდ ვითფენ და აღშფოთებას არ. ესე კიდე ერთ ძალიან კარგ გოგოს იხილავთ და არაერთ ძალიან კარგ კონკურსანტს, რომელიც ვერ ავიყვანე. მომავალ გადაცემებში ხო? ერთი შენ აი სულ ახლა მომავალ ხუჩაბა. ეს რაღაცაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ეს 26-ე ქვეყანაა საქართველოს. დაცო ძალიან ხო, ნუ ხარ ასეთი სერიოზული ბავშვებიდან მაინც არ გიცნობ. მესმის, მაგრამ ერთი უნდა ვთქვა, რომ არა, იმიტომ რომ ამ შოუსთვის არის ეს სასარგებლო და თითოეული მწვრთნელისთვის მეტნაკლებად. ყველა დანარჩენ ქვეყანაში ამას ქვია, ამ შოუს ქვია The Voice. სამწუხაროდ The არ აქვს ქართველებს. რატო ახალი არის The? არა. მე ვფიქრობ რომ ახალი არ არის. არის ძველი. Voice იქნებოდა ძველი ხმა. ისწავლეთ ინგლისურად. ამიტომ არა, რატო ვიძახი, იცი? რატო ვიძახი? ოთარ, არიან ასე თუ ისე ცნობილი სახეები, ასე თუ ისე, რომლებიც გამოვლენ კიდე ამ შოუში და მე ვფიქრობ, რომ აქ საუკეთესო ხმა უნდა ავირჩიოთ. ეს არის, რადგანაც გამარჯვებულმა ვისი გუნდიდანაც არ უნდა იყოს, Universal Pictures-ში უნდა ჩაწეროს სინგლი. ძალიან დიდ კორიფეებთან გვერდით რა და ამიტომ ჩვენ მარტო სიახლეს რახან კარგი ტერმინი ვერ ვიპოვეთ, ნუ გადავაყოლებს ნიჩ და შეიძლება ორჯერ ნანახი ყავდეს შენ შოუში სხვათა შორის ის ბავშვი და აქედან გამომდინარე მხოლოდ იმის გამო რომ ამას ახალი ქვია, რა, იმიტომ რომ ესე დაერქვა. შანსი არ უნდა დაეკარგოს იმას, ვინც ნიჭიერია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შემჭირდებოდა. შენ ახსენე Universal Pictures-ი, ხო? ანუ ამერიკაში ჩაიწერება ეს. ეს არის ერთ-ერთი პრიზი თუ მთავარი პრიზი? არა, მთავარი პრიზი იდეაში ეს არის, მაგრამ ამერიკაში მართლა წაიყვანენ გამარჯვებულს თუ როგორც ლევან უჩანეიშვილმა წაიყვანა ცეკვებიდან. არა, ეხლა მოვისმინე, ოთარ. ამ შემთხვევაში მოიწუება თუ მოიწუება არა ჩვენ. არა, სინამდვილეში მართლა სერიოზული ჩვენი მხარე არ განაგებს ამას. მიყავს თვითონ ჰოლანდიის, ვინც მოიგო ეს პროექტი და თვითონ ამ პროექტ ისინი ყველა ქვეყნის გამარჯვებულები მიყავთ და ეს არის ყველაზე აი რა ვიცი გენიალური პრიზია. არ ვიცი ეხლა ჩაწვდა თუ არა ვინმე ბოლომდე არს ეს რა პრიზია, მაგრამ რა თქმა უნდა ბინა მაგნოლიაშიც არ არის ცუდი, მაგრამ ხო ეს არის ძალიან კარგი პრიზი, როცა შენ მომღერალი ხარ და შენ მიდიხარ Universal Pictures-ში და იქ წერ სინგლს, შენ შეგიძლია თქვა რომ ცხოვრებაში ძალიან დიდ რამეს მიაღწია აი ამ სფეროში. რა თქმა უნდა. ეს არის ჩვენი აი ჩვენ უნდა ვიამაყოთ იმ ბავშვით, ჩვენ ბავშვებს ვინც ჩაწერს, ვინც წავა იქ და ჩაწერს. ერთი ცნობილი ფრაზა გამახსენდა, ცნობილი ადამიანის ფრაზა, ეს კაცი რო ლაპარაკობს, ასე მგონია მე ვლაპარაკო. სხვათა შორის მე შემომთავაზეს სეზონის დაწყების წინ. რამდენიმე პროექტიდან მქონდა შემოთავაზება, რომ იქნება მიიღო მონაწილეობაო. ნუ Voice-ზე უარი ვთქვი და მაინც ცეკვავენ ვარსკვლავები ავირჩიე. მაგრამ რეპეტიცია კარგად იცი, ხო ცეკვა? ხო, ვიდრე მუსიკა. კი, დიდი მადლობა. კარგად უყრავს. აი ეს ჩემი SMS-ებია ეს. ხოდა. მაგრამ რაშია საქმე ახლა ხალხო, ახლა თქვენ ჩემი მეგობრები ხართ და თქვენ თუ არ გეტყვით, ვის ვეთქვი, ახლა მე ხო არავინ არ მისმენს. პირველ რეპეტიციაზე რომ მივედი და ვალსის ცეკვა რომ დავიწყე, რა ვიფიქრე იცი რომ ნეტა ამ ცეკვავენ ვარსკვლავებში თქო Voice-ისავით ჟიური იჯდეს ზურგით თქო.
და რა იცი ხო იქნებ კაცი კარგად ითვლის რაღაც ეს 1 2 3 1 ო, რაღაცა, კაიფი. რაღაცა და იქნებ სადმე გაუძვრეთ ხო მაგრამ არა აი ეს ხედა როდის იწყება? მე ძალიან მაინტერესებს. ხვალ ხორშაბაც აბა ხვალ ცეკვა ვალს ხალხო დამიჭერეთ ხა სასწაული ცეკვა ყო პარტნიორები როგორი გყავს? რო იცი რომ ვალსი 1 2 3-ია, უკვე მაგიტომ მოუტრიალდებოდი მე ზურგითაც. გენაცვალი ხო არა 1 2 3 ვიცოდი ხა უბრალოდ რაღაც ხუმრობა გამოუვიდა და ხო არ ვაწყნენებ ბიჭს ხო ყოჩაღ დაცო ყოჩაღ ყოჩაღ სტეფანე მე მაქვს შენი SMS-ების იმედი ოღონდ ისი არა კახუჩელას როგორც უმესიჯებდი ძალიან SMS-ი იყოს SMS-ი რა ისეთი მყარი ნამდვილი თქვენ არ გიცდიათ ცეკვა არავის ნინო არა არასდროს მე ასე ვამბობდი მე სახში ცეკვავთ სახში შენთვის აი შენ ყავს ჟიური ზურგით პრაქტიკულად არა, ნუ გიყვარს შენ ცეკვა, ხო ფაქტია. დედა გიждები რას ლაპარაკობ სიმღერა უფრო გიყვარს. მე მიყვარს უფრო სიმღერა მაგრამ გამომდის უფრო ცეკვა ხო მაგრამ აი ხა მაინტერესებს. ხვალ ძალიან თვალ ძალიან არ დამცინოთ რა და იქ ვინ არის? შენი მთავარი კონკურენტი ვინ არის? შენ როგორ ფიქრობ? ჩერტკოევი იმიტომ რომ ისე გაგანადგურებს და ისე მოგწობს რომ შეიძლება სტეფანეს SMS-მაც ვერ მიშველოს, ვერა, შანსი არ არის. სხვა შორის ჩემმა მეგობარმა თქვა, voice უყურეო გუშინო. ნუ მე არ ვეთანხმები მას, იგივე ჯეოსტარიაო რა, მითხრა. აი როგორც ნაციონალები და ქრისტიან დემოკრატებიო. მაგრამ ნუ მე არ დავეთანხმე, იმიტომ რომ არანაირად არ არის იგივე ჯეოსტარი, ხო? ხო მეთანხმებით ან ვახსოვს ოჩენსტარი. ჰა? გოჩასტარი. ისე ნიჭიერი კონკურსანტები მოდიან, გეთანხმებით. მე ვიცნობ ერთ ძალიან ნიჭიერ ბიჭს. ძალიან მაგრამ ღერის. მართლა უნიჭიერესია და ამ საცოდავ ბავშვს დაატარებენ მიტინგიდან მიტინგზე ამღერებენ მაგას რო პატრონი ყავდეს ძალიან ბევრს მიაღწევდა ბერა ქვია. ხო და იქნებ რაღაც უშუამდგომლოთ, ჰა? ხო, ვიყანოთ იქ. ხო, ნუ რაღაც, ხო, იქნებ უშუამდგომლოთ, რა ვიცი და აი მე ალბათ. გავკაჩოთ ცოტა ეს ბიჭი რა, გავკაჩოთ. აკაჩებ ფორმატი. დათოს ფორმატი. შენი ფორმატია. ახლა მე მინდა voice-ის ახალი ხმის მონაწილეებს რაღაც პატარა ერთგვარი ხრიკი გასწავლოთ. თქვენ აზზე არ ახართ როგორ უნდა დააბათ ჟიურის წევრი. არა აქვს მნიშვნელობა ხედავენ თუ ვერ ხედავენ, აქ ყველაფერი. ეს არის ძირითადი მომენტი აქ არის რას მღერით. აი უყურეთ ახლა მე თითოეულ მათგანს როგორ შევაბავ. ზურგს უკან დაუდგები. აი, ნახეთ. აი დაუშვათ გამოდიხარ. ხო? და ვის შემეკითხე, ვის ჯგუფში გინდა მოხვდე? ვის ჯგუფში გინდა? მერაბ სეფაშვილის. დას, აუჩ ნუ მიყურებ ახლა, არ იცი რომ ოთარი ვარ. თავს მოიკლავს თეთრი გედია მაღან თეთრი რაში არ დაიდგავს უნაგის მობრუნდი ხო? კი, მობრუნდი. აჰა, სადახართ ვაყურებლებო, აი, ასე. ახლა მკითხე ვიჟ ჯგუფში გინდა მოხდე? ვის ჯგუფში გინდათ? ნინო ჩხეიძის. ოჩა. მითხარი შენი თვალები რამ შემაყარა მაყვალა ნეტავი წყაროდ მაქცია მობრუნდი? მე როგორ აი მე შესახედავათაც ღოლამაზი ვარ ახლა შენ კითხე დათო ფორჩხიძის სახე ტან ტარარა ტამ ციდან გამოვიკეცი ვერ მიცანი კაპ როგორი ეხა შენ კითხე ვის ჯგუფში მინდა? ვის ჯგუფში მინდა? მაიასი და სტეფანის გაიშება აღარ გამახსენდება
ის დღეები როგორ არის? დამაჭირე უკვე. ასე. ნახეთ როგორ უნდა შეაბა ჯიურის წევრები? აი ასე. მოკლედ მე ძალიან მიხარია რომ როგორც იქნა ჩემამდე მოვიდა დათო ფორჩხიძე, მაია და სტეფანე. მიხარია რომ ყოველთვის ჩემ გვერდში არიან ნინო ჩხეიძე და ბატონი მერაბ სეფაშვილი. გიხალე რომ ცოცხალი ვარ. მე მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ, მართლა ძალიან მაგარი პროექტია, თქვენ თვითონ ხართ ძალიან მაგრები, შემთხვევით ასეთ პროექტში ჟიურიში და წვრთნელად ბოდიში ბატონოდავით არავინ ხდება. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, თქვენ გაიხარეთ. So many problems you got too much time to wait. Dreams are like commercial, but the dreams are picture perfect. Dreams are long that leave the rest and lost never restoration. It's a simple something and nobody knows that the eyes of the bank is the bomb of the throne. I'm a feel like the queen and the hands is the wood. She love me forever and know. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს თბილისობაა და ყველას გილოცავთ ამ დღესასწაულს. და ახლა მინდა შემოგთავაზოთ პატარა კონცერტი, რომელიც ეძღვნება ჩვენი დედაქალაქის ამზეიმს. მე ახლა გავალ, შემოვალ ჩემ თქვა ტრადიციულ მეწყვილესთან ერთად და ისე დაგხვდით, რომ ვითომ აი ეს. ძვირფასო მაყურებლებო, ვიწყებთ კონცერტ აქციას ხელოვნება გაყალბების წინა მდეკ. არსებობენ ჯიბის მომღერლები, კეთი, რომლებიც მხოლოდ სახელისუფლებო კონცერტებზე ღერიან. დამეთანხმები ალბათ, თუმცა არსებობენ არანაკლებ ჯიბის მომღერლები, რომლებიც მხოლოდ ოპოზიციის კონცერტებზე იღებენ მონაწილეობას. თუმცა ქვეყანაში ჯერ კიდევ შემორჩნენ ხელოვანები, რომლებიც სამართალზე და სამართლიან არჩევნებზე მღერიან. დიახ, სწორად ეს ხალხი მიიღებენ დღეს ჩვენს კონცერტში მონაწილეობას, რამე თუ ისინი დაინტერესებული არიან არა იაფი პოპულარობით, კეთი, არამედ სამართლიანობით. ისინი სრულად იზიარებენ დიდი ნიკოლოზ ბარათაშვილის უკვდავ სენტენციას. ჩემო მამალო, ჩემო კარგო, რა გვინდა ტაში. ჯერ ერთი მამალო კი არა კალამო. მეორეც ნიკოლოზ ბარათაშვილის კი არა ილია ჭავჭავაძისაა ეს ყოველივე და მესამეც რა გვინდა ტაში კი არა მქუხარი აპლოდისმენტები. მივეგებოთ ჩვენი კონცერტის პირველ მონაწილეს დათო მეფარიძეს სიმღერით მაპატიეთ მე შენს თვალებზე ვგალობ. რასულაბარაგები. შენს თვალებზე ვგალო ლექსებით გამგობს რადგან მიყვარხარ ქალო კვლავ შენთან ყოფნამ სულს
მე უშენოდ ვერ ძლე მარტოობა მთლად მღლის შენთვის ყველაფერ შევძლე ამომავალ მზის დღეს მე უშენოდ ვერ ძლე მარტოობა მთლად მღლის შენთვის ყველაფერ შევძლე ამომავალ მზის შემოგატარებ ბაღნას აგავსებ ვარდები ჩემთან ვერ იცნობ დაღლას დაკრება დარდები ხარ წარდაცების გერბი ულამაზეს დასროვა მე ბავშვობიდან გეტრფი მაგრამ ვერ ვედავთქმას ხარ წარდაცების გერბი ულამაზეს დასროვა მე ბავშვობიდან გეტრფი მაგრამ ვერ ვედავთქმას შენს თვალებზე ვგალობ ლექსებით გამყოფს თუ რადგან მიყვარხარ ქალო კვლავ შენთან ყოფნამ სურს დღეს მე უშენოდ ვერ ძლე მარტოობა მთლად მღლის შენთვის ყველაფერ შევძლე ამომავალ მზის ხარ წარდაცების გერბი ულამაზეს დასროვა მე ბავშვობიდან გეტრფი მაგრამ ვერ ვედავთქმას მე შენს თვალებზე ვგალობ ლექსებით გამყოფს თუ რადგან მიყვარხარ ქალო კვლავ შენთან ყოფნამ სურს რადგან მიყვარხარ ქალო კვლავ შენთან ყოფნამ სურს კვლავ შენთან ყოფნამ სურს კვლავ შენთან ყოფნამ სურს დიახაც სხვა მომღერლები რომ თვალებში ნაცარს გვაყრიან ეს მომღერლი ჩვენს თვალებზე გალობს დიახ დიდი მადლობა მას ამისთვის დიახ მადლობა მოდი ოთარ დავუბრუნდეთ ისევ არჩევნებს ადრეულ შუა საუკუნეებში ქართლის მამასახლის მაშინდელი ქართველები პირდაპირ და საყოველთაო კენჭისყრით ირჩევდნენ რას ველაპარაკობ აბა ისე იგი სწორედ პირდაპირ და საყოველთაო კენჭისყრით ავირჩიეს დღევანდელმა ქართველებმა 2012-2016 წლის მოწვევის საქართველოს პარლამენტი, რომელიც ამჯერად ქუთაისში დაიდებს ფინანს მისამართზე. ირაკლი აბაშიძის 24 რა ცნობის მოყვარე ბრძანდებით ქეთევან დიახ აზრადაც არ მომივიდო და პარლამენტის მისამართი გამეგო აი შენ რომ 4 სამსახური გაქვს და მე 1 ცოტა ხანში მე რომ ექნება 4 და შენ არც 1 და რომ დაიწყე ფიქრ საპროტესტო მიტინგი სად ჩაატარო მაშინ მოგივა აზრად მაგრამ ოთარ უკვე გვიან იქნება
ვადლობთ კეთილის სურვილებისთვის. ცოტა ხნის წინ ქართველებმა პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მოახერხეთ არჩევნების გზით ქვეყნის ხელისუფლების შეცვლა. აღმოჩნდა, რომ დემოკრატია ქართველებისთვის მირაჟი არ ყოფილა. ნამდვილად. სამაგეროდ ისინი ვინც ახლა თქვენ წინაშე წარსდგებიან, ქართველებისთვის ნამდვილად არის მირაჟი. ქალბატონებო და ბატონებო, ჯგუფი მირაჟი. იყო დრო, როცა ქართველი მომღერლები მგზნებარეთ უმღეროდნენ ცალკე აღებულ ნათიას, ნინიკოს, მაყვალას, მიროლიტას, მარგარიტას, მაროლიტას, თამუნიას. თეთევანს არა ხო? ზოგჯერ კი. ოთარ, ასეთი ბელადომანის ეპოქა ჩვენ სამშობლოში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. დიახ. ამ ინიციატივას ემსახურება ჩვენი შემდეგი მონაწილის სიმღერა, რომელიც რომელიმე კონკრეტულ სახელს კი არ უმღერის, არამედ ზოგადად ქალს. პეტა. ჩვენ კონცერტს დაასრულებს ლაშა რამიშვილი სიმღერით ვაირაქალი.
ჩემი საფიცარი ვაი რა ხალი გულსმენდა როგორც არის გახდა ჩემი საფიცარი ხალი ვაი რა ხალი გოგო დიდგულაო გუმა შემადგი გულაო შემეყარა მძიმესენი მხოლოდ კოსტამ შელი შენი მაინც ჩემი იქნები შემეყარა მძიმესენი მხოლოდ კოსტამ შელი შენი მაინც ჩემი იქნები ჩემმა ეშხმა დამთვა გული რად მოკარი ქალოთვალი ერთხელ მაინც შემომხედეს სადმე გირბის ექთვალები მაინც ჩემი იქნები ერთხელ მაინც შემომხედეს სადმე გირბის ექთვალები მაინც ჩემი იქნები მე უშენოდ სუნთქვა ბიჭის ხვდები ერისე ხავიჭი ღამღამობით თვალეთ ხედავ პირათებდა ჩემი მზეყარ მაინც ჩემი იქნები ღამღამობით თვალეთ ხედავ პირათებდა ჩემი მზეყარ მაინც ჩემი იქნები